დღეს მექნებოდა რეაქციების ვიდეო, მაგრამ სანამ TikTok-ზე შევიდოდი, ხელოვნურ ინტელექტს ფოვერო დაეწერა ჩემთვის ხუთი დავალება, რომელსაც ამ ვიდეოებში შევასრულებ. უყურე TikTok-ის ვიდეოებს და შეასრულე დავალებები. პირველი დავალება არის: უყურე TikTok-ის ხუთ ვიდეოს და შეეცადე არ გაგეცინოს. თუ გაგეცინება, შეჭამე უმიკვერცხი ნაჭუჭიანად. სერიოზულად? როგორ შეიძლება ნაჭუჭიანად შეჭამო? ანუ პირდაპირ უნდა ჩავიდვა პირში? მუშტისავით ესე. მუშტი პირში ჩავიდვა. აი, ვიმედოვნებ, რომ საერთოდ არ გამეცინებო, მაგრამ თუ რომ მე რაღაც ვიზავ ალბათ. Arciadvili qo erti. Fotonde gaikana. Eseni kho pishi ragatseps igroveben khomde da anu gadatsqita ro eset pishi chaedva. Taleuli var sheni tsona bozishu iqo sperama taleuli. Why are you gay? Rao, katsot. Ra, ra tkva ekhla. Shegergoso vigatsa utsers. Kai, shemdegi, kargad midivart. Tadrile shezalal. მეოთხე წარმატებული ვიდეო და ჰუ არა დაიცამ. აი ვიდეო გქონდა სხვა შორის. ჩამოდი ერთ უძი. მოდი აი აა ჩამოდი. აჩი ეჩეთრი ძმა. აჩედი მიрасავ. და უნდა მე შველი თაში. შენ რა თქვი ბაზობსაბელა და შენ აბოზვა როგორ? შე ბიბა ვატყوار. ეს ვიდეო არის მკვლელი, ანუ ამის საუნდს რო ყველგან იყენებენ. თან ძალიან ბევრი სიტუაცია წაშდება. და ამბაცინებს ახლა კვერცხი უნდა შევჭამო? აა რა და ბოლო ვიდეო იყო. არ მგონია გამომივიდეს, მაგრამ მაინც ვწდი. აუ ძალიან დიდია და მე ამას რო ჩავკმიჩო, ანუ უნდა ჩავკმიჩო თუ რა ხნა. მეტევა პისუ? მგონი მეტევა. კაი, თებს მომიზადებ, რომ ყოველ შემთხვევაში თუ გადმომექცა, არ ვიცი, ამით დავიჭერ. და მე ვხვდები ახლა ჩავკმიჩო? არა, ეგრე უფრო ვიწუწარებ, აი ერთ მფრიანად ჩავკმიჩავ რა. ამაზე საზიზღრობა გძნობა თუ რამე იყოს, ვერა. ანუ აი ეს ვერ გადავყლაპა უბრალოდ, ვერა. მარა ჩავკმიჩე. ძალიან პაპსა გახდა იდეაში ეს კვერცხის დალევა ყველა ვიდეოში, თუ რამეს გააკეთებენ. აი ხო ძალიან მარტივია, ზოგი ძალით აზიჟღანება, არ ვიცი. აი ეს გააკეთეთ უბრალოდ, ისეთი საშინელებაა, რომ ეს მართლა საშინელია. სერიოზული ფანტაზია აქვს GPT-ს. შემდეგი დავალება. იპოვე Prime House-ის სამი ვიდეო და გააკეთე კომენტარი. Prime House ვიდეოზე რა კომენტარი უნდა გავაკეთო? აი Prime House-ის რომელიმე სცენის ვიდეოს ავიღებ და ვესტები, რომ იმ სიტუაციიდან გამომდინარე გავაკეთე კომენტარი. მარა ძალიან ჯობები ხდება ხოლმე. ანები გავა. გამ გამაკრებული მაქ მე რემ დაგვიანდი. ანები. რა კომენტარი შეიძლება გავაკეთოთ ამ ვიდეოზე? გამ გამაკრებული მაქ მე რემ დაგვიანდი. ანუ ეს გოგო მიდის და აჯდება ფეხზე და გამაკრევ ალბათ. მაგრამ ფანტაზიები რო ჩართოთ, არც ისე კარგ შედეგს მიაღებთ. აი ბნელი კაცი რო წარმოვიდინოთ რა და გამ გამაკრებული მაქ მე რემ დაგვიანდი. ეს Prime House-ის ვიდეო არ არის, მანდა ჩავთვალოთ? აი Prime House-ელია ჩავთვალოთ. Prime House-ის გოგოებია. აი ყველა გოგო ფეხზე კიდია და მარტო ამ გოგოს ირჩევს. მაგრამ აქ არის ერთი უცნაური რაღაცა. ამას შეხედეთ. Prime House გოგოები. რაღაცა პრობლემა არის. ან ორივეს ერთად იგივე გოგო მოწოს და რაღაცა ხდება, რაღაცა უნდა მოხდეს. გერკვიეთ ვისი არის? ან ის ეღადავება იმას. დავალება ნომერი 3. ვაჩვენე როგორ ვიდეოებზე იქნინჯები ყველაზე მეტად. ეხლა უნდა დამესერჩა ეგეთი ვიდეოები და ანუ აი Up with it girl, rock with it girl, show them it girl, with a bang bang. Bounce with it girl, dance with it girl, get with it girl, with a bang bang. Come on, come on. არ მოვალ. არანაირი გამან. ანუ რა არის ეს? ქალი ქალს აღარ გავს და კაცი კაცს აღარ გავს და დედა დედას აღარ გავს და мама мамას აღარ გავს. ან გასაგებია რაღაცას ცეკვავდეს ხო ბიჭი? აი ძალიან ვიქრინჯები ხოლმე კიდე იმაზე, აი ფრიტი ბოიების ისინი რო არის, თალკი კატეგორია რა კიდე. დღეს ძალიან პოპულარულია ეგ თემა ზოგადად. დავალება ნომერი 4. For you-ზე გადადი 10 ვიდეოს და თუ შეგხვდება ორი ვიდეო, რომელშიც გოგოს სექსუალურად გამოიყურება, უთხარი შენ შეყვარებულს, რომ თელი ძალით დაგარწყა სახეში. ზღალატის თემა იქნება, ანუ თუ უღალატე ჩემი ფორიეთი, უნდა დამარწყა სახეში? აა ჩემი ეს ხარ იტავერ გამიმეტებს, მაგრამ. კაი დავიწყოთ. Guys, პირველი ვიდეო გადავწერთ. შემდეგი ვიდეო. არა, და ის გოგოები ძალიან კარგია. აა, ვაუ, რა ხდება? კიუ. რა ყველაფერი ამაზე ზენობის სცენარი. კარგად მივიდეთ მესამე ვიდეო. Mr. Bombastic Bomba Fan. ფილტია. საზამთროზე დააჭდა. მეოთხე ვიდეო დანი. დანი შეხდება? მოიცავ. Oh my.
მაგრამ გავიცინებთ, ანუ არსებობს ეგეთი დაავადება რაღაცა როგორი აკეთებდეს ადამიანი? ანუ ავად ხო არ არის, მართლა მაინტერესებს. ხათო შეიძლება ეს აკეთებდეს. მეხუთე ვიდეო. მოდი. გუთი გამოიქარა ძმა. ნამდვილი მეგობარი. აი იცის რა არის ღირებული. მეექვსე ვიდეო. ძალიან კარგად მივიდა. ბოლოს სერიოზული ხმა იყო. შემდეგი ვიდეოზე მაინც არ არის, უნდა გამოვხსნათ რაღაცა ქნა. სხვათაშორის ესეთ ვიდეოებზე აღმოვაჩინე ერთი რაღაც. ანუ ალგორითმი ისეა, რომ თუ დიდხანს უყურებ ესეთ ვიდეოებს, მე რა უკვე კიდე ამოგიგდებს. ამიტომ სასწრაფოდ გადავიდეთ. რო? ატვირდა, წადი, წადი. ანუ მე გადავები? ანუ მეცხრეზე ვარ ახლა და ორივე ბოლო ისე. რა, კაი, ნახოთ აბა ერთიც. მეათე ვიდეოც რაღაცა ეგეთია? ეს უკვე კაი ტიპიო. აი, დემენი გახდა. ანუ 10 ვიდეოდან მაინც შეხვდა ორი გოგოს ესეთი ვიდეო. არა და ჩემ ფოლიუზე არ შეხვდებოდა ეს. გამიმეტებს ვიტავითო? ანუ მიზეზი რომ უთხრავ, ჩემ ეს უფრო დამარწავს და მოდი უბრალოდ ვეტყვი რომ დამარწყი. ძაჟე. რაღაცა უნდა გითხრა რა. მოკლედ ხელოვნურმა ინტელექტმა დამავალა ესეთი რაღაცა რომ მეყურებინა 10 ვიდეოს TikTok-ზე და თუ ორი გოგოს ვიდეო შეხვდებოდა რომელიც სექსუალურად არიან, ჩემ შეყვარებულმა უნდა დამარწას სახეში. შეგიძლია არ გამიმეტო მოკლედ რა, მაინც მიყვარვარ, მიყვარე ხარ. აუ რა ცუდი ძნობა, რა ძიხარი ეს სახეში არავის დაუტყია. რა რანს ეს გამაბრაზე, რასაც მიცხობა ეგ ლავნა გამაბრაზე. აი დაზღავლო, მიდი, კაი, მიდი, ზადა. აჩემი, მეთქი მეთქვა და რა ცუდი ძნობა. მიშმინე, ერთი თხოვნა იქნება, აქ არ გამარტავ თვალზე რა. მაგარი ცოდია, აი დამარტი. აა! აი, მაგარი არაფერი ხუმრობდი, კაცი ვარ. დაზადა. მიდი, მაგარი არა, ხო ვარ. მე წაიჭე. მიდი. აუ! აუ, მალო. თანდავა. მე მეგონა ძალიან დამარტყავ და აუ რა ცოდი ცნობა იყო. კარგი გოგო. ე, კარგი გოგო. ენ გოგო. არა, ნაილო, ჯახური ძალადობა ხალხო. და დღევანდელი ბოლო დავალება არის, გამოდი აკაუნტთან და შეაფასე როგორი for you შეგხვდება. აბა შეაფასოთ, მაშინ ჩემ for you-ს თუ ჯობია. რა ხდება იმერ, პივაგე ვერ ამიდა. შეგვიდი დობ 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 Yes. ანუ იმ ტიპის გოგო ვერსია გაიჩიტა რა, პროსტა ამას ორზეა გაყופיლი. ანუ ის მარტო ჰიპი ჩובה რა და ეს თვათ ვერ იქნება სულონ. ეს ცოტა პატენტი ვერსია. ასულა. კიდე კონსაკეტანა მერიდა ფი. აი ყველანაირი ტიპის ვიდეო შეიძლება ხო? ჩოპი ჩორებს შევაძლო რა. ო, რანაირად. აი ეს რა არის? რანაირად თაკეთებს? აი არ მიყვარს ანუ ეს ფოლიო რა. ყველა ტიპის ვიდეო ხდება, უცხოურები რაღაცა და აი ყველანაირი კრინჯობებიც ისინიც ისინიც. მოკლედ რავი, ორი ქული შევაფასებ ალბათ, იმიტომ რომ არ მოწო. ჩემი ფოლიო ყველას მიცემია რაც არის. ანუ ორი დავალება იყო და ორივეს ჩავიჭერი. კვერცხი ჭამე და ლამის გული ამერია და სახეში მომხვდა ძალიან ბედნიერი ვარ. გი როგორ არა? რას თავარია შენ არ დაგავიწყდეს ვიდეოს და ლაიქებ და ასევე არხის გამომწერა. კარგად.